da suyla böbi şedekat geldi karda sarmur bir şey sazır bu böbi tada füzalim karda çebi sopayasıya bir gah da oturup okun yedan bu gelin. Rosya sepişeket ulusarına tüsa füzalim ve sopayasa da kanun kiri bizda gah koza. Şöyle yerke tümüşürün eski kuyruğu dedi. Ama biz tut, bir gah, ne yapacağız, gah. ვებსახურები საქართველოს. ვებსახურები საქართველოს. მეტაშვილია. მინდა მოულოცო თავდაცვის ძალებს ლოჯისტიკის დღე. 25 აპრილი ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ძლიერი ლოჯისტიკა, ძლიერი თავდაცვის ძალებია. კიდევ ერთხელ მიულოცავ წარმატებებს და ყოველივე საუკეთესოს უსურვებ. Unda აღინიშნოს, რომ ლოგისტიკა არის უმნიშვნელოვანი კომპონენტი თავდაცვის ძალებში, რომლის გარეშეც შეუძლებელია ამოცანების შესრულება. მინდა მიულოცო ლოგისტიკის სარდლობას, მის ყველა წარმომადგენლებს, ოფიცრებს, სერჟანტებს, კაპრალებს, ასევე იმათ, ვინც იმსახურა და თადარიგში არიან გასულები. მინდა უსურვო წარმატება ქვეყნის სამსახურში და პირად საქმეში და კარიერაში. მადლობა სამსახურისთვის.